საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლობა იუსტიციის სამინისტროს გენერალურ ინსპექციასთან კოორდინირებით ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მარცხაწინააღმდეგო მისაკუთრების მიზნით სუსი ნივთის მოტყუების დაუფლების მცდელობის ფაქტზე იუსტიციის სამინისტროს სპეციალური პენიტენციური სამსახურის ინსპექტორი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული მოტყუებით სუსი ნივთის მარცხაწინააღმდეგო მისაკუთრების მიზნით დობაში შევიდა ერთ-ერთ მოქალაქესთან და დაარწმუნა იგი, რომ $1,500 გადახდის სანაცვლოდ, შეეძლო დახმარებოდა მას პენიტენციურ სამსახურში დასაქმებაში. ბრალდებული დააკავეს მოთხოვნილი თანხის $1,500 აღების ფაქტზე. გამოძიება მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 1904 მუხლის მეორე ნაწილით, რასაჯელი სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 4-დან 7 წლამდე ვადით.